საბჭოთა კავშირის წევრის წევრი და ევანდელი ჩვენი პოზიცია, ჩვენი განპრობული საფრთხე აი გროდელი პოზიციისა. Ვისაც საშუალება წარმოადგენს ეს სიგი და რელიგიის სურვილს, ვისაც სიტყვასო გამოიძახა თუ საქმეო ჩაიბრება სიტყვასო. Ემატოები და მოახსენო აკადემიის პრეზიდენტის სერვერ, რომელიც ისტორია შეხვედრა. განსაკუთრებული მადლობა საქართველოს ისტორიკულ კომიტეტს, საქართველოს საქართველოს საისტორიო საზოგადოებას. არიან ჩემი კოლეგები უნივერსიტეტიდან, ალბათორი გულმაღალე, ფერმინოლოგიის ხელმძღვანელი კონსულტოლოგია, ალბათორი არეთი ალბათორი ხავადობია, ალბათორი ირადა უნივერსიტეტიდან, მიხაძე ალო ლასტაქსიო სამები ახალი გრაფო კულობას ძრო რასკო მიუახლოვდი დამპრეზენტაციას პროგრამებს წავდა აი აპარატიგინისთვის ამდენი ხალხი დასაწყობებელი შეკრება დასაწყობებელი მაგრამ თავსიმიტრის გარე რომ ციგნი პატარა მაგრამ ძალიან დიდი და აქტუალური მეორე ის რომ ციგნებს აღარ არავინ და პატარა შეიძლება ეს შარიანი თემა ასეთ პარტიას მოვიჩილო და არც არავინ არ წაიკითხოს ფიქრის ყველაზე კაი ვარიანტია ეს სიგნი სამჯერ დიდი იყო დასაწყისში ვიდრე ახლა მე ჩვენი ერთეს მივადებდი და რაც რამე იყო პირადად შეგვიდა იქ რაღაც მოსაზრება შეფასება მაქსიმალურად ამუშავე და ფაქტობრივად დარჩა ქრონოლოგიური ჩამონათვალი იმთავარი გოლელებისა სულებით ვინახდებოდა რუსეთსა და დასავლეთ შორის ურთიერთობებში 92 წლიდან საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ პერიოდში ვიდრე აი ეს უბედური ომი დაიწყებოდა უკრაინაში 2022 წლამდე და ეს შესავალში გამოვიდა ის საუბაზე რომ თვითონ ამ მოვლენების ქრონოლოგიურმა გაშუქება უნდა მისცეს საშუალება მკითხველს ზედმეტი აპროფესიული შეფასებების გარეშე თვითონ გამოიტანოს დასკვნები. გარკვეული შეფასებები ჩემი არის, მაგრამ ეს გახლავთ მხოლოდ პირადი, აი ამას ხაზე ასმით ვამბობ და არანაირი ოფიციალური პოზიცია ვინმე ასევე არ იგებს. ასევე მინდა ხაზე ასმით მოვახსენოთ, რომ ვიზა და პატარა ნაშრომში ამისახავ ქართულ-რუსული ურთიერთობების დეტალურ განხილვას, ეს ცალკე განხილვის საჭიროების ასეთულა კვლევის საგანია. ნაშრომი შედგება 4 თავისაგან. პირველი 2 თავი ინგლისურ ენაზე გამოქვეყნდა მეცნიერებათა აკადემიის მოამბეში. როგორც ბატონმა როიბამძანა თავიდანვე აი შესავალშივე საუბარია ჯორჯ კენანის იმ ცნობილ სტატიაზე საბჭოთა წევრის მასწავლებელი, რომელიც საფაურსაც ასე ვთქვათ ჩვენ შევეხმიანეთ აი ამ ნაშრომის სათაურშივე რუსეთის წევრის წყაროები resources of Russian ჰქონდა და ვცდილობ რომ რაღაც გარკვეული პარალელი გავატაროთ იმ ვითარებასთან რაც მეორე მსოფლიო ომის დამთავრების შემდეგ იყო და რაც დღეს არის. აი დავებეორებ გიორგი მიკიდევაც რაღაც გამოსულოს ამონდა რომ ჩემი აზრით ვითარება დღეს გაცილებით უფრო საშიშია ზოგადად კასობრიობისათვის ვიდრე ეს მეორე მსოფლიო ომის დროს იყო ხშირად ამბობენ აი მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ასეთი რთული ვითარება მსოფლიოში ამოხილა. რომ საერთოდ ამოხილა კასობრიობის ისტორიაში ასეთი საშიში ვითარება, იმიტომ რომ მეორე მსოფლიო ომის დროს რთული არ არსებობდა,
ვითარებას არ მოყოლია. ეს ვითარებას უსვამებს და ევროპის შუაგულში მიმდინარეობს არის რაც ხდება დღესდღეობით. ეს გარემოსთვის მართლაც ევროპის შუაგულში ახლა კრიზისი არის, ახლა საომარი მოქმედებები ამიმდინარეობდა. ამისა დათხოვა იცის არის რა მნიშვნელოვანია. 60 წელს დაპირისპირებულ მხარეს ახლა იუთული პოტენციალი აქვს. მაშინ რაც აბსოლუტურ ნორმალებზე იყო საუბარი, საქართველოში საერთოდ დაგვდა კონტინენტაშორისო იუთული შეიარაღება მაშინ და ამიტომაც დააყენეს მაშინ კუბაში საშუალო რადიუსის იუთული იარაღი, რომ რაღაცნაირად დაებალანსებია ეს სასწრაფო თავის დეფიციტი. გარდამისა უშუალოდ მაგრამ 62 წელს საბჭოთა ხელმძღვანელობასა და ვაშინგტონის ადმინისტრაციას შორის როგორც აღმოჩნდა უფრო მეტი ნდობა იყო ვიდრე დღეს არის. საბოლოო ჯამში პრეზიდენტი კენედი და ხრუშჩოვი სიმღერად შეთანხმდნენ, რაღაც ჯენტლმენურ შეთანხმებას მიაღწიეს კულუარული კონტაქტებით და შემდგომ აი ამ შეთანხმების საფუძველზე ისწავლება განიხილვა. ეს სამოუგენები აბსოლუტურად არავინ არ არის ავარენდობა. ის შეთანხმებები რაც შეიძლება გაფორმდეს შესრულდება რაც არის. და გარდა ამისა არის კიდევ ერთი ფაქტორი რაც დღევანდელი ვითარების სასიკეთოდ ასე ვთქვათ არ მუშაობს ეს ისე რომ მაშინ ომი ახალი დამთავრებული იყო და საცხოვრებლობა თაობებმა პოლიტიკურმა ელიტამ აქაც რომ საბჭოთა კავშირში მაშინ და დასავლეთის კარგად იცოდა თუ ომი რას წარმოადგენს, იმიტომ კენედი სამხედრო კაცი იყო მეორე მსოფლიო ომის დროს ხრუშჩოვის და მათ იცოდნენ ომი რა პრობლემებია რა განსხვავება. დღეს ეს უკვე აღარ არის მოშლილია ასეთი განსხვავება, აი TikTok-ს უყურებს ახალგაზრდობა და რაღაცა სახალისო რაღაც კი ომი რა სახალისო პრობლემებთანაც და გასეთანაც კი არის დაკავშირებული. აი ამის გამოდოდა შესავალში თუ როგორ არის ალბათ ამის თავაზე უფრო რედაქტორები შეებერობენ და პოლემიკები მოგახსენებენ ბატონი რეზოგაში შილაზე შეგვიძლია ბატონი ახლა ჩემთვის მეტრი მისი შესანიშნავი შრომები თავისი სამეცნიერო კარიერა ყველაფერი აბსოლუტურად ძალიან დიდი მოგებები ვარეებში ბატონი ვაჟალოვი ფანიძე რომელიც ამ ყველაზე კარგად იცის ეს თემა 90-იან წლებში პირადად იყო ამაში ჩართული შეგვიძლია მოსკოვში და სიღრმისეულად იცის ყველაფერი ის რაც გამოდიოდა გარეთ და შეგვიძლია ბატონი ირაკი მენაბარიშვილი გახდა პრეცედენტი სამწუხაროდ ვერმოვიდა ბატონი ივლიანე აიგრავა გახდა ძალიან მადლობელი ვარ ბატონი ივლიანე გახდა ბატონი ივლიანე აიგრავა ხასიათება არანაირი არ გიბრება უაღრესად კვალიფიცირებული ადამიანი რომელმაც ძალიან ბევრი და ძალიან მნიშვნელოვანი შენიშნა მოცა რომლებიც მაქსიმალურად გავიკვალიფიცირე და ძალიან მადლობელი ვარ ვახტა აისაია ვერესტრება ქლებელამდე შეგვიძლია არ ვიცი აქ არის თუ არა ბატონი თემურტანიძე ჩვენი ტიპოგრაფიის შემოვალელი რომელიც ძალიან გვავალეს ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მას და ბატონი ალექსი ჩვენი ასე ვთქვათ ჩვენი თანამშრომელი ენციკლოპედიაში რომელიც ამასალა არის დაგამოწოდებაში ჩვენი თანამშრომლები არიან ენციკლოპედიის ზურა ოპერაცია ახალგაზრდა დიპლომატი რომელიც ახალგაზრდა სამეცნიერო მუშაობს მაგრამ წლების განმავლობაში ქალაქის ადმინისტრაციაში საუბრობთ კულტურის ურთიერთობებს და იმანა ძალიან დიდი გამოცდილება იყო და ზურას კაიხანის მასშტაბური სკოლაზე როგორც კარგადანი ის არის სკოლის დიპლომატი ის არის თავისი სახელობის პატრიოტი ექსის დოკუმენტაციის თავში ეს ინტერესები აქვს მას სპეციალური განათლება ჩემს განსხვავებულ და
that good class niveau basat მოდის ხოლმე. აი გამოდის ხოლმე მას მე ვიდეო ვიჭერბო ასეთი ჟურნალები და ასეთი ნიჭი. ის ოჩონი როჩი პერიოდში და წარმატებული ნაკეში და არის სასაუბრო საქმიანობა აქცია. ის ოჩონი როჩი უსეთში და მე რომელიც ნატურა პატივისცემით და რაპატივისცემით საქმიანობა ის მოსულში აკრედიტებულ დიპლომატიურ პროფილში. რატომ ვაჟაც იმპორტი ესეთი მისის პასპორტის ძალიან სასაუბრო მოღვაწეობა ჩვენ ყოველდღე კარგიოში რუსეთში. აი ეს კოლექტივი სამართლის საფუძველი მარტო ზურაბი იყო ჩვენი ძირითადი ფიგურა რუსეთთან ურთიერთობაში და არა გასაკვირველია ის სწორედ ის შეარჩიეს ამ ბიზნესისთვის და უნდა გითხრათ რომ ეს საფუძველი ძალიან ნაყოფიერი პირობებში როცა ჩვენ არ გვაქვს პირდაპირ დიპლომატიური ურთიერთობა მოხდა და ბევრი ისეთი არის გაკეთება სადაც საჭირო ადამიანის სერიოზული ადამიანის მოღვაწეობა ჩვენ მხრიდან და ეს იყო განზურაბი ვიცი მე თქვენ ბევრი ადამიანების დაბადებული იყო რუსეთში სულეთის რუსეთის პროგრამებით მარტივად პარლამენტში მოხდა ეკონომიკური ურთიერთობის საგენერალ საქართველოს სასწავლებელი და ასე შემდეგ გასაგებია თქვა შეძლებული მისია ობიექტურად მაგრამ ის არჩევნებზე გაკეთებული იყო ყველაფერი გაკეთდა და ჩვენ გასულ მისია მოხდა ნათელი საკუთრივი გამოსვლები ტელევიზიები როცეცის ხსნიდა საქართველოს პოლიტიკასაც ისე რომ ფაქტობრივად ყველაფერი იყო ხელისმოწი და სამწუხაროდ ბოლომდე მასშტაბით ეძახიან იმიტომ რომ ალბათ იმ ტელევიზიებს უნდა კომისიის იმაჩა ახლა როგორც აბაშიძე როგორც მეცნიერი და როგორც მწერალი ესე ვთქვი ჰუმანიტარულ დარჩევის მეშვეობით ისტორიაში მეცნიერებაში და პოლიტიკაში არჩევნები სხვადასხვა აუცილებელი არის სამწერლური ნიჭიც ეს დროს არის გააჩნია და ამიტომ მე ვფიქრობ რომ მეცნიერი მაშინ პასუხს შეუძლია საინტერესოდ წარმოადგინოს ყველაზე რთული საკითხებიც კი და ეს არის სწორედ ნაჩვენები ამ ჩვენს პატრიოტიკში. და ვთქვათ რომ მისი ძილის დაკავება ჩვენს უკვე ძალიან ადვილი. იმიტომ რომ ფაქტობრივად არავითარი სერიოზული ხალხი არ იმას არასერიოზულიც კი რომ შეგვიძლია იყო მოგიზარდეს რაღაც საკითხებს. და ვთქვათ რომ კარგი როცა რედაქტორს იკაცებს ხოლმე ის ტექსტი რომლის რედაქტირებასაც ვასწავლეთ ტექნოლოგიაზე ერთი სულის მოთმინცარი ხმისი ორი ვერსია საქართველოს ინგლისურიც რომელიც ჩვენს გარდაკაცებთან და უნდა ვთქვათ რომ ეს თქვენი ყველაზე დიდი სიხარულე არის ხოლმე როცა წარმოაჩენ რაღაც ახალ ფაქტებს ან ცნობილი ფაქტის ახალ ინტერპრეტაციას ეს მართლაც უბრალოდ წარმოქმნილი არის წარმოქმნილი სამწიფი ეხლა შეიძლება ძალიან მიუხედავად იმისა რომ მოცულობისა მაგრამ აი მოხერხდა რომ სულ დაიჭიროს დამოუკიდებელი რუსეთის უბრალოდ იქნება დამოუკიდებელი ცალკე რუსეთის ის ყოველთვის დამოუკიდებელი მოხერხდა აი ამ რუსეთის 30 წლიანი ისტორია შეიძლება ის 21 წელს ფაქტობრივად 22 წელს იყო უნაროვანი საერთაშორისო პერიოდი მოითხოვს სპეციალურ განხილვას მაგრამ იქამდე რაც იყო 30 წლის განმავლობაში ის იყო არა მარტო რუსეთის სახელმწიფოს ყოველი პოსტსაბჭოს და საქართველოს ფასის სოფლის ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი ძალიან მნიშვნელოვანი რომ ამ პერიოდში დამთავრდა სოფლოსნობა რომელიც მიტყვარდა მაგრამ 55 წლის განმავლობაში ინარჩუნებდა ფაქტობრივად მშვიდობას სოფლებში ეს ძალიან ბალანსი გადაწყვეტა ამის შემდეგ გადაიწყო უკვე ფიზიკალური პოლიციობა რომელიც გასაგებია თქვათ არის ხოლმე ნაუგურის მომტანით განსაკუთრებით ისეთ პირობებში როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკა ყოველთვის შეხედულება თან ძვირა იგი კომისარების ანთან მოწესრიგების გამოსვლა ეხლა შინაში არის ძალიან კარგად განსხვავებული ჯორჯ კენედის ძელი დეპეშენ ტელეგრამის დეპეშენ თუმა ფაქტურად განსაზღვრა ამერიკის პოლიტიკა შემდგომი თითქმის ნახევარი საუკუნის განმავლობაში და ეს ჯორჯ კენედი მართლაც იყო ძალიან დიდი დიპლომატია და ის შეეძლო
ინდოეთის შექმნილ სიტუაციაში 1994 წელს ისეთი ვითარება, როდესაც იქ ახალ დამთავრებული ფაქტობრივად სახელმწიფო გადაწყვეტილება და რაც მთავარია, უკვე დაწყებულია ის რაც შემდგომში მოიტანს ფაქტობრივად რუსეთში ოლიგარქიზაციას. ისეთი ვითარება, როდესაც იტაცებენ მთელს მქონებას, რომელიც იქამდე სახელმწიფოს ეკუთვნოდა და მის ხელში გადადის ის და როგორი განმტკიცება ის შემდგომში გამოგენებული ყველაფერი პრობლემა. და თქვენი ხალხს უბრალოდ ყოველას დიდი სახელმწიფოს დიდი იმპერიის დაშლისას მithumetes ეს მომდევნო პროცესები კომენტებს ერთ ბაშად ხო არათავად თანობით უბრალოდ კომისიის იმპერიასთან თანამშრომლობდა სუსტებდა რა კიდე უშუალოდ მოხდა. ამ შემთხვევაში უნებრივია ყოველწლიურად კონდიციების განაწილება. აქ მოხდა არა მარტო კოლუმბიის, არამედ ფაქტიურად ქვეყნის ეკონომიკური პოლიტიკის შესწავლა, როდესაც მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი რუსეთში ვერ შეუძლია იყო მისთვის ძალიან ძნელი სამოცდაათწლიანი ასე ვთქვათ კონტექსტიდან გამოსვლა და ფაქტიურად ქვეყანაში გასდა სიგარები, რომელიც იქამდე მომაშოთა ყველა ღარიბია მაშინების ქვეყნიდან გარსამართ ნაწილი ძალიან ღარიბია, ნაწილი ძალიან მდიდარი. ამას ისთან ყოველთვის გამდიდრებულია ყველაზე ფიზიკური ელემენტი, როცა არის და არის ხოლმე შემთხვევაში დამსწრების ესე ვთქვათ პირად. ფაქტი ისევე როგორც რუსეთის ისევე როგორც ბერლინი სახელმწიფო გადავიდა ვერბული კაპიტალიზმის სტადიაზე და რუსეთს კიდევ დაანებებით ჰქონდა კიდევ ვერსალის სინდრომი. იმას ჰქონდა ის იდეური ვითარებაში როგორც გერმანიაში გადასხმის შემდეგ როდესაც ვერსალის სისტემა მთლიანად და არა მარტო დაასუსტა გერმანიამ და ამცირა ასეთ ვითარება სიკუნდაურობას მობილიყო თავი ნაცილებული სოციალისტ ვერ უხერხდა. ამას მოყვა ეს რეაქცია, რომელიც მოყვა გერმანიაში და 1923 წელს რუსეთში 2000 წელს მოხდა ძლიერი ასე ვთქვათ ფიგურა კონკრეტულად. პოლიცია კომენტაცია ოკეი კონტროლს გამოდის და ბოლოს გამოჩნდება სულ არაგარი ის აღმოჩნდება სათავეში და ჩილოს სხვა და ასტროლოგიური პოლიციის აი ასე საკითხები განსხვავებული სტატუსია ზოგიერთი პროფესიო შეიძლება გადავაჭრებით და მაგრამ მიმართულება ეს უნდა იყოს შემდგომში ცენტრში გადაჭერდება და ასე გაჭერდეს ამ დაავადების სკოლას და ჩვენგანაა მისაღები ის შეიძლება შემდგომში მაგრამ შეიძლება
ესეთი გაფართოების თორსა შეუძლია თავისი გავლენა არაიმგზებით მოიპოვოს რამოდენიც ის საუკუნეების განმავლობაში ცდილობს, ხო? მე მგონი აი ეს მისი მოთხოვნილება იმპერიალისტური გაზრდობა საბჭოთა სისტემის ასე ვთქვათ გარდა აი რუსული იმპერიალიზმის სიტუაცია ენდემური თვისებაც გახდა და ალბათ ეს ძალიან მნიშვნელოვანია აი მაგალითად ჯერ კიდევ რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესიის სიაში წარმოიშვა ჩემს აკადემიკურ ხსენება აი შეხედულება რომელზეც ისინი აკვირდებიან მესამე ომის შესახებ ეს არის რუსეთის არის მესამე ომი და მეოთხე არის ჩიტორდო მოგივარ მეოთხე არის შემდგომ თუ ზავოთ აი სპეციალისტის ნეირა სუდარულ ახსენო 1995 წელს ამოქმედა ასეთი მეცნიერის პროფესორის ის ჰარვარდის უნივერსიტეტის კითხულობდა 19 დირექტორს იყო ასეთი ალექსი პანდვილოვსკი შემდგომ ის თუმის წევრიც გახდა მუშაობდა ეს საბჭოთა კავშირის აკადემიის ამერიკისა და კანადის ინსტიტუტში ძალოვანი თანამშრომლად იყო და ის გახლავთ აი ამ იდეის გაცოცხლების ერთ-ერთი თავი ავტორი და დამფუძნებელი მაშინ მოვაიოდი ეს იდეა რომ რუსეთი არის მომავალი ახალგაზრდა ქვეყანა და აუცილებლად მან უნდა დაიმკვიდროს ჰეგემონობა მთელ ევროპის კონტინენტს და ის აი ამას თანამედროვე რუსული იდეა ასე სახელმწიფო თანამედროვე რუსული იდეა და სახელმწიფო აი ესე გამოქვეყნდა მისი ასე ვთქვათ შრომა და ეს აი ეს კომუნისტებმა სოციალისტების და მაშინ კომუნისტები მეხსენებოდ გასულთავად დუმაში უმრავლესობას წარმოადგენდნენ და აი ესეთი კომუნა პატრიოტული ძალები რაღაც ასეთი დაარქვეს პატრიოტული იდეა ეს კომუნისტებმა პროექტო გააუქმეს უამბობს პატრიოტის მაშინ მათური ფრაქციის შემდეგ ფრაქცია და ჯერ კიდევ ძალიან ძლიერობა ძალა ეს აიყო ხელში და აი დროშა დაიხადა ჩვენ მაგაიზები და ევროპა არის მომავალი წარმავალი და მომავალი არის რუსეთის და ისინი შეუძლებდნენ სხვადასხვა არის პატრიოტიზმი ისურვება ასე ვთქვათ გაცოცხლეს დანილევსკის გაცოცხლ ასეთი მომავალები ლეონტიევის აი მათი დაწუნების მე-19 საუკუნის მე-20 საუკუნეა სადაც ისინი სწორედ აი ამ იდეების ამიტარებენ რომ მომავალი ევროპის მასშტაბით მოდის სწორედ აი ეს ახალი რუსეთი და ის უნდა გახდეს აი სერიოზული ისინი სხვადასხვა ჩემი აზრით მანიპულირებენ და მუშაობადაც კი და შპენგლერს მოიშველებდნენ ამოშპენგლერის ის პროფესორის ეს საუბრობენ ძალიან დიდი მეცნიერი იყო და მასაც ჰქონდა დაგვარი იდეები შემდგომ არნოლდ ტოენბისაც კი მოუყვებენ მასაც აქვს იგი როგორც ისინაურეს ცივილიზაციის კულტურების ჩამონათვალს და მის უცხოურ ჩამონათვალებს მასოს და ისინი ასევე შემდგომ ჰანტინგტონსაც იშვილებენ უყოიამათი ამთავრებენ უყოიამა რომელიც ამბობდა რომ ის ამბობდა რომ ისტორიის ბოლოს უწოდებდა და საერთოდ დამთავრდა პოლონური იდეოლოგია და საბოლოოდ არის ლიბერალური დემოკრატია და აი ამასაც იტანებენ თავისას გეუბნებიან და იშვილებენ და ამოქმედებს თვითონ ეს არის იდეა და ჩვენ ეს უნდა ავაღვიძებთ გამონა რუსეთის ესეთი ამბიციები აქვს ეს
იგივე შეინარჩუნ. რა მეთოდებით უნდა იყოს ეს ეგემონი, რა მიმართულებები უნდა ქონდეს, რა უნდა იყოს, ეს არაფერი მასუქი არის. მასუქი არის და ეს კიდევ უფრო საშიშია, ცეკვებსაც არის ესეთი გააუქმება და ჩემი აზრით მე ბატონზურას ამაში ვიტარდები. ალბათ უფრო საშიშია ეს აღვევი საიდან დასუნდერბოდა. როდესაც რაღაცა შეიცვალოს სისტემასთან დაკს სოფლმეურნეობის დასაქმე, ალბათ ეს არის პირველია თქო, ასეთი გაუგებრობის დროს ხო და ეს ძალიან რთული საკითხია ადამიანად, აი ამ საკითხებზე მშენობა, რომელიც ეს შემოცემული და პროგრამასაც მშენებაა. ბატონო ზურაბის სწორედ ამ ინფორმაციით თქვენ გასაგებია, რამდენიმე შემთხვევის მშენობა თემას გამოვიხსნა ბატონო ზურაბის ამაშენში. ისტორია აღნიშნავს, რომ ჩერჩილი, რომელიც გამოდიოდა იმპერიის წარმომადგენელი იყო, სადაც სოვიეტო, ანატასოვდა აი მოსკოვის იმპერიის უსასრულო გაფართოებისაგან მიემგროვა. ისინი გამოვიდა ეს იგი ბატონო ზურაბი ამ ფაქტორთან კარგია, რომ ერთად აღრუებს და ითვალისწინებს მეორე ასპექტს, შიდა პოლიტიკურ ასპექტს. ეს მეტყუდა ძალიან პრიორიტეტულია და ძალიან მნიშვნელოვანია. ეს საკავიო ასპექტი და შიდა პოლიტიკური ასპექტიც, რომ ნაირობს ქალბატონი შეუვაშველა სიტყვა, რუსეთი თავის იმპერიალისტურ მიზნებს დასახურცელება, დღეს დასავლეთთან და არა მარტო დასავლეთთან ძირითადად აი ამ პრიორიტეტულ უპირატესობას სამხედრო პოლიტიკურ საკითხებს და მოსახლეობის პრობლემატიკას ანიჭებდა აი აქედან გამომდინარეობს. ახალი ეპოქა, როგორც გარდაქმნის ნახავი მაინც და ამიტომაც არის რომ ბატონო ზურაბმა მინდა დაიწყო ახალი ეპოქა 90-იან წლებში იწება, ასე ვთქვათ, რუსეთის ურთიერთობების ნაბიჯებისა და დანარჩენ სამყაროსთან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და სულ არასაკურველია ცივი დასრულებას და რუსეთის შემოჭრით ხელი შეუწყო იმათაც, რომ აი ამ ცივი ომის დასრულებისთვის არ ამოშენს რუსეთი არც დასავლეთი და არც ყოფილი საბჭოთა კავშირი, ეს იყოს რაღაცა მოულოდნელი აღმოჩნდა და უბრალოდ მოულოდნელად მიიღეს ის, რაც სულ არის ცივი ომის დასრულების შემდგომ და დაიწყო ახალი გადანაწილების პროცესი, მსოფლიო გადანაწილების ახალი პროცესი, რომელიც დღესაც აბსოლუტურად ჩემი აზრით დამოკიდებული სულ შეუტანხმება და ქაოტურად მომდინარეობს. ეს კიდევ უფრო აქტივირებს საშიშროებებს, რომლებიც მომდინარეობს აი რუსეთიდან. სოვიეტის რომ ბატონო ზურაბს არ გამოჩა ამ სიტყვა, რომ საბჭოთა კავშირის დამყარების შემდგომ დასავლეთმა ჩემის აზრით არასწორად ეს გადასტურდა ძირითადად თავმომართულება გაიხადა რუსეთისათვის აი პრიორიტეტული დახმარება და არა ზურაბის საერთაშორისო დემოკრატიული ინსტიტუტების შექმნაში და ამის გაძლიერებაში. არამედ უპირველეს აი ეკონომიკის სფეროში, რომელსაც რუსეთი ასევე მომზადებელი იყო და არ აღმოჩნდა. დასავლეთის მილიარდები იხარჯებოდა ფანტასტიკურად მხოლოდ რუსეთის. მაშინ როდესაც აი რაღაცა ნაწილიც კი, მცირე ნაწილიც კი რომ სხვა ქვეყნებში გაიხარჯა, დღეს ასეთი მდგომარეობა არ იქნებოდა. ითვლება, რომ იმ პერიოდში აი ის რასაც ეხლა ვამბობ, საკითხი და ასეთი ამბობ გაერო გამოვაკეთო მონაცემები, რომ რამდენიმე ტრილიონს, 60 ტრილიონს ვარგაპავს ხარჯავს ეკონომიკას იდეებს დასავლეთი ცივი დასრულების გამო. 60 ტრილიონი წარმოადგენს ახლა ყოველ წლიურად ეს რაფერა განაზოგიერდა რაფერა ის არის რომ მოგება დასავლეთის და
შეუძლებელია ელახოს პირველი შეხვედრა რომლის მოწმეც მონაწილეს უთავი თავშეც უთავი პროცესდა ინფორმა და ელგურმა როდესაც ისინი აერჩიეს პირველი ეტაპში პირველი დარეკვა შევანაძესთან განახორციელეს საძანეთი მიდიოდა ეს საუბარი და ეს სხვადასხვა საქართველოს უცხო შევანაძეს უცხო რომ რაკმობა რუსეთს უნდა მიეყვარო თავი აქცენტი ეს არ უნდა იყოს იმასთან უნდა იყოს სხვა რესპუბლიკები და სხვა ქვეყნების თურმე რომ თანაბრად გამოვიდეს ოფიციალურ სახეზე კავშირი აი ამ მდგომარეობიდან მაგრამ სასწავლო ეს ასე არ იყო მე თუ ნებას კონცენტრ მომეყოლება და გავხსენებ აი როდესაც ძალიან ძიმე რესურსები დაგვაერთო სოფლთან დაკავშირებით და პროექტთან დაკავშირებით და მაშინ სოფლ მოქცეული მე მოვიწვია ელჩები ამერიკის და გერმანიის ელჩი და ყველა ამთავრებდა დაუკავშირდით და ძალიან ესეთი სული შემძლური თუ შეიძლება ეთქას ასადები გავცელდა რომ აი რა ხდება და იმოქმედეთ რუსეთზე და მოეყვანეს საქართველოს ორი რაღაცა დაუკავშირდით რომელიც მაგრამ ასეთი აზრი მაქვს რომ ჩვენ ერთი აღსანა გვაქვს ხელი ჩართებული დექსინისტვის და გავაკონტროლებული დინარის მეორე მხარეს. ეს სიგურის მოგοντας ის დემოკრატიის. ეხლა ჩვენ მეორე ხელი გამოსულ თავში ზამთარ შეიძლება დაამოწოს. როგორი არგუმენტი რომ მე გიხარი რომ ეხლა მაინც ისარგებლე და მომიდი და უხარი რომ იმ მეორე ხელს მაინც ვაკეთებ და წყალში მომუვლებს და ეხლა უფრო დაგიჭირეთ ამას მაგრამ ასეთი იყო მაშინ აი ამ პრობლემებისას მე დამოკიდებულება იმ დასავლეთში და რა თქმა უნდა ეს ზურაბს კარგად არაფერზე გაანალიზებული ის მოტივაციები რომელიც აი და ნაციონალური ბატონობის მომაცეს და საშუალო კავშირის შემდგომ დაშლის გაჩნდა აი ზიგმუნდ ბზეჟინსკი თავის ნაშრომში კარგად და ხატოვნად რომ რუსეთმა ერჩვენა გარემოცა სულ ახალ ვითარებაში და ისინი არ ეკმოთ პლანის თითქმის ერთი მეთოდების პატრონები ხო და რასთავარი არ ეკმოთ მზეს სახელმწიფო სუპერ სახელმწიფო ამუშავე ისინი არ არიან და ესე იგი ბიპოლარული სამყარო გარიშანა და რუსეთი ამერიკის საბრძოლო პოლუსი ეს ძალიან ძნელად გადასახადში იყო და სამართლის განმავლობაში რასაც დიდი ბრძოლები აკუთვნებდა რუსეთი უცბად ერთხელს დაეშალა ხო და განსაკუთრებით მას პირველი ალბათ იყო ჯერ კიდევ ახლა საქართველოში კომუნიზმის ზეჯინსკი 93
სწორედ ესეც იყო მიზეზი იმისა, რომ აი ეს ტოტალიტარული ძალა მოვიდა ნაციზმმა გაიმარჯვა, ხო? აი ასეთივე გაცდა, ასეთივე საზოგადოებაში რუსეთის აი ასეთივე გაცდა და ესეც გახდა ერთ-ერთი მიზეზი და მე ვფიქრობ, აი ეს ფაშიზმის ფართო დაავადება, რომელიც ხელსაც იძლევა ძალა რუსეთში, არის ერთ-ერთი მიზეზი. მე ვფიქრობ, რუსეთს შორის გახდის ის, რომ 90-იანი წლების საერთაშორისო ორგანოების კარგად არის იმაში ჩადეული, თუნდაც იუგოსლავიის დაშლის თანხმები ძოლები და ედიტები ამაზე არჩევჩევები, მაგრამ ზურაბი ამაზე საკმაოდ დეტალურად და დამაჯერებლად ანალიზს თავაზობს. ერთ საკითხს მინდა შევეკვამოთ დავასრულებ. ბატონი ზურაბი წელს 2008 წელს აი ომის თავი ევროპის პოლიტიკური მიზეზი სამეზობლოს ახსენებს. ის ახსენებს აი კოსოვოს დამოუკიდებლობის გამოცხადებას ნატოს პარალელური რუსეთის სიმეტრიულ დატოვანი კოსოვოს აღიარება და დასავლეთის მიერ სიმეტრიული პასუხი საქართველოსაც რომელსაც საკუთარი პერიოდია. არავითარ ლოგიკაში ამბობდა რომ იმ ზოგიერთი იმპერიალისტის რუსულ ლოგიკაში და ამის გარდა ნატოს და უკრაინის სამიტი ნატოს ასე ვთქვათ კოსოვოს აღიარებასთან პირველი გადაწყვეტილებები იყო. მე ამას არ მქონდა საერთოდ ამბობენ ასე გახდა ეს ძალიან სერიოზული მოტივაციები იყო. მაგრამ მე ჩემი აზრით მნიშვნელოვან გარემოებასაც დავამატებდი ნახონდანტი ნაშრომიანობის არაგებს, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი ჩემი პირადი აზრით მენა რომ საქართველოს და რუსეთის სამშვიდობო ჯარების გაფორმება. მით უმეტეს რომ ამას წინ უძღოდა საქართველოს ტერიტორია და რუსეთის სამხედრო კონტინგენტის სრულად გარკვევა. ეს საკმაოდ აბსოლუტურად აუცილებელი გარკვეული მოვლენა იყო და დასრულდა ალბათ საქართველოს და ყველა ჩვენ მეგონი აზერბაიჯანის სტომონდერმა ძალიან მიღწევა და აქტიურად ეს ასე ვთქვი. ემaks არის სამშვიდობო ძალებს. ამას როდესაც ემატიკა ის რომ ერთადერთი კონტინგენტი რომელიც სამშვიდობო ძალებს რომელიც არის ქაეროს ეს ხაზგასმული იყო. აი როდესაც ეს ამას კატეგორიულად ვითხოვდა გახლავს. მაშინ რუსეთის ძუბის აი აგრესიული მოქმედებების გენერალო იმიტომ რომ ის მიდის როგორც შეცვლილი იყო. ის მიდის ფიასკო გახსდი და ის შეიძლება დიდი დაგვრევა ჩემსადმი და პრობლემას ამ ეს ეკდებოდა საქართველოსი რომ ის ამას არ შეგვიძლია და შეიძლება ყოველ მალე დაგმეწოს თურმე რადიოს დავაშორდა ის იქ როგორი აუცილებელი იყო. ეს ამიტომაც იყო ეროვნული თავად პატრონობა ჯერმოზე ხელებს ეს ფორმატი რომ უნდა არის საკითხი გაეროს წინაშე წესდებაში ის წესდებაში ჩვენ გაეროს წესდების formულები პერსონალები და დაკავდეს მანდატი და მაშინ ის დევნებდა უფრო მნიშვნელოვან როლშიას და მოხდარებოდა ალბათ ამას იმოქმედა. მე ვფიქრობ რომ ძალიან სერიოზული საკითხია ზამები არ მიგრავიშნო ამბობთ ის საუბარი მე ვკარგები ბატონ ლეზოს რომ აი მიუხედავად უთულეს პრობლემებისა მაშინ სახელმწიფოს თავაზობს მისთვის გამახასიათებელი ყველასათვის გასაგები გამართული ქართული ერთად ჩემთვის ძალები შემოგვიყვანა აი ასეთი სიმსუბუქი და შეიძლება მისთვის დამახასიათებელი იუმორი. მე ვფიქრობ რომ ციგნი უარესაც საინტერესო იქნება არა მარტო მეცნიერებისა და პროფესიონალებისათვის არამედ
Ჩემთვის ასევე პატივი იყო, როდესაც ბატონმა შემოთავაზა ტექსტის საკითხვა, ჯერ კიდევ მუშაობის პროცესში იყო და ჩემი მოსაზრებების გამოთქმა ამ ტექსტთან დაკავშირებით. მინდოდა მეყარებული იყო პატივი და სიამოვნება, თუმცა სიამოვნება რაღაცა წინააღმდეგობრივი იყო, იმიტომ რა თქმა უნდა სასიამოვნო იყო ასეთი სერიოზული და არმა ტექსტის საკითხვა, მაგრამ ძალიან არაკომფორტული იყო იმისი განცდა და იმისი გაზება, ამ შემთხვევაში უკვე ფათო დოკუმენტურ მასალაზე, არის ასეთი მეზობელი გყავს. ასეთი მეზობელი გყავს და ეს მოცემულობა. ეს მოცემულობა იმიტომ მეზობელი ასეთად ჩამოყალიბებულა ცეხლა, ვთქვათ, საბჭოთა კავშირის დაშლის შემდგომ ან საბჭოთა კავშირის პერიოდში. პრინციპში საუკუნეების მანძილზე შეიქმნა რაღაცა დაგროვული ფსიქოტიპი, ან ნევროტიპი, აზროვნების თავისებული, ასე ვთქვათ, ფორმები და შესაბამისად ხელისუფლებაში, ძალაუფლებაშიც ძირითადად იშვიათი გამონაკლისების და ის ადამიანები, რომლებიც, ასე ვთქვათ, საფართო თაყვეთას აბასულებდნენ. რომელი იყო პირველი და რომელი იყო მეორე, ასე ვთქვათ, სხვა თემა, საიდან დაიწყო ზემოდან ქვემოთ, ქვემოდან ზემოთ, მაგრამ ფაქტია, რომ ჩამოყალიბდა იმათ, რაც არის. რა თქმა უნდა, კომფორტული არის ასეთი მეზობლის გვერდით ცხოვრება, მაგრამ ეს მოცემულობა არის, გეოგრაფიას ვერ შევცვლით, რაღაცას ვერ გადავათამაშებთ. გლობუსზე და საჭირო არის ამისი ცოდნა, დათვალისწინება, გასრულიერება და ადეკვატური საქციელი და ვთქვათ, გულშემატკივრის ცემა და ისერიკა ვერბალური თუ ანდა-ან საზღვაო ქმედებების პროცესს. ამიტომ მე მაქვს იმედი, რომ ზოგადად წაიკითხავენ და რაც რიგიც ბატონოვაჟან დაასრულა, წაიკითხავენ ახალგაზრდებიც, სტუდენტებიც, ეგრეთი როდის არის პოლიტიკოსის მოიძებნოს, ვინც ამას ასე ვთქვათ, წაიკითხავს და რაღაცნაირად შეიძლება რომ გაითვალისწინოს, მოკლედ სასარგებლო არის ძალიან. ეხლა თვითონ ტექსტის ანალიზში მე უნებელია არ შევავ, იმიტომ ბატონმა ლევაზმა და ბატონმა ვაჟონს საკმაოდ დეტალური ანალიზი წარმოადგინეს. მე უბრალოდ თავისუფლებას მივცემ და გავიხსენებ ერთ ეპიზოდს ჩემი ზურაბთან ურთიერთობისა, ცოტა უკვე მარტო კონტექსტში. 1997 წელია და ქალაქ ბრიუსელში არის ერთ-ერთი პირველი ასეთ შედარებით მსხვილი წარმომადგენლობითი აფხაზური შეხვედრა სამთავრობო დონეზე. ბატონი ზურაბი მაშინ ელჩი ელჩი აქ ეს ითქვა და რამდენიმე დღიანი 5 დღე მაინც ვიყავით და ერთ-ერთ საღამოს ბატონმა ზურაბმა ვახშები მოაწყო აი ამ შეხვედრის მონაწილეებისთვის ბუნებრივი ქართული და აფხაზური ასე ვთქვათ მხარისთვის. შეიძლება წარმოიდგინოთ მისი ადამიანთან ურთიერთობების საერთოდ არტუგალებით კულტურის სოლის გამოცდილების ყველაფერზე შესანიშნავი ასე ვთქვათ საღამო გამოჩნდა მიუხედავად იმ ძინა თვითისა და მითაც ორივე ჩავედით ბრიუსელში დოკუმენტებზე და თბილისიდანაც ძალიან უშუალო გარემოში ღია სასიამოვნო ავტოს ურთიერთგაცვლა ხუმრობაც და ყველანაირად ძალიან მასწავლებელი იყო როგორც არის. დააყოვდა ეს ასე ვთქვათ ვარშავი, წამოვიშალეთ ზოგი კიდევ ავწერებს ასე ვთქვათ საუბარს და ხედავ რომ ერთი მონაწილე შეხვედრის სოხუმისგან
სერიოზულად უფრო მუდმივ საფუძველზე წარმოქმნილი საქართველოს სხვადასხვა ხელისუფლებაში მე ვფიქრობ შესაძლოა სხვადასხვა ვითარებაში ვიქნებოდით დღესაც, იმიტომ რომ ესეთი შვიდი გააზრებული ცოდნაზე, რუნაზე და ნიჭზე დაფუძნებული პოლიტიკა ეს არის ის შემოგვიყვება ან მუშაობასებად გვაქვს. დიდი მადლობა ბატონ ზურაბთან ერთად ძალიან დიდი ურთიერთობა მაკავშირებს არამარტო მეგობრულ და კულტურულ საქმიანობას. ჩვენ წლების განმავლობაში, როდესაც ის ელჩი გახდათ რუსეთის ფედერაციაში, ერთად მოგვიწია მუშაობა და სხვადასხვა ქალაქებში მეთოდა სხვა მიმართულებით საპარლამენტო მიმართულებით, მაგრამ ერთ მომენტში მისცა დაუსვა ხაზი. Aquí podemos ir a más trabajo, a ver, me van a mostrar todo lo que ya todo el sabe lo que va a poner por ahí. Ahora no pasan por los trechos, charle, deputado de oposición, pusetis, deputado de sí, da otros que se deputado de oposición. Значит, вот он, საერთოდ ჩვენს ისტორიოგრაფიაში, აი რუსეთის დინაში არაჩვენ ანებურებული სერიოზული ნაშრომების ფილმი. მithumedes თუ ეს ნაშრომი ეხება უახლოეს პერიოდს, ასე ვთქვათ, რა რუსეთის ისტორიის და აი ამ ხრივად ძალიან მნიშვნელოვანია ამ ძეგლის სინათლეზე გამოსვლა. ეხლა რუსეთი მას შემდეგ რაც არის მოსკოვის სამთავრო ნემინელაზე დაიწყო რუსეთის ფედერაციის საბერძნეთის ზემოდან ნემინელად მიაღწია ეკონომიკურ საქმეებში პეტრემ მოათავის ომიშერთან მოახდა იმის მერე მას სულავს ეს იმპერიული ინტერესები და სტილს რომ გაათავის ეს ინტერესები ზოგჯერ ესეთი წარმატებით ზოგჯერ შეიძლება ისე არ როგორც მას სულდა იყო მომენტები ამბობანას აბსოლუტურად მომენტი არის მომენტები რომელსაც ვეღარა ვედგებს იმას იმ მომენტში რასაც ჩაკეთებ მაგრამ მას შეუძლია მიუჩნდეს ასე ვთქვათ დაელოს თავის მნიშვნელობას მომენტს გამოდარებას პოლიტიკური სიტუაციის და მე განაცხადი რომ ეს თავისი ასე ვთქვათ ჩანაფიქრი და აგრესიული შიდა აგრესიული პოლიტიკა მათ შორის თავისი მეთვალების ხარჯზე ეს არის ქვეყანა რომელსაც შეუძლია თავისუფლად უფლება მისცეს რომ აი დადებული ხელშეკრულება გაფორმებული საერთაშორისო ხელშეკრულება აეროპორტ ჩაავდროს გადადოს პრეზიდენტ ფარადინა კალადასაციუდა ჩვენ ამის დიდება გვაქვს საქართველოს ეს ორჯერებია ისტორიაში ერთი მოდაგებობის დაკავშირებისას გაფორმდა და როგორ აეროპორტ ჩაავდროს და სწორედ ისტორიიდან მოახდინა პირველი არანჯერ ამსაუბრა Thank you.
Sakos wonder what the process is. That's what I was asking for.
იმიტომ რომ სამწუხაროდ მართლაც საქართველოს პირველში პოსტსაბჭოთა სივრცეში სამწუხაროდ რუსეთის მცოდნეობის ასპექტების შესწავლა სამწუხაროდ აკრიათ. ეგ დიდი პრობლემაა და დიდი დეფიციტი, რაც სამწუხაროდ ხელს უშლის იმ მექანიზმების შესწავლას, რასაც რუსეთს. რუსეთი როგორც სახელმწიფო არის ალუგიკური და მე ეს სპეციფიკური ხელოვნების ტერმინს გამოგებს სულიერისტული პოლიტიკის სახელმწიფოს. იმიტომ რომ მისთვის რაღაცა ნორმა, ლოგიკა შეუძლებელია რა. იმიტომ რომ ეს გამოწვეული რასთან ძალიან დიდი ხნის წინ ისტორიიდან გამომდინარე, ფილმში, იმიტომ რომ რუსეთი როგორც სახელმწიფო თვითონ იყო თავის დროზე შუა საუკუნეებში ჩვენი შეგდებოდა. და რა თქმა უნდა, მე ვეუბნები შემდეგში აი ამ სახელმწიფო ამ სხვადასხვა იმპერიების მიერ მისი დაგრევა, მისი განადგურება და მე ვეუბნები რუსეთის მიერ რუსეთის წამოწევა წინ და რუსეთის მიერ მისი იმპერიის განადგურება და შემთხვევაში მომხდარა იმპერია სამყარო ატარდა Angusă iga, am tătat și imperia, ai adus capul, garantula, dar cum da muniție, pe ce este atâta ca muniție, pe is chemor asta spune imperialism. Da, atâta s-a movită sus de imperialism, da, atâta s-a movită isistrom al impericenează, ce este imperialism totalii chemor. Adisa dar asta nu se survile pe alament și rom. ეს კოლექტიური შიშრომ რუსეთი არ დაბრუნდეს იმ მდგომარეობას, რაც იყო ის მოსკოვის სამთავროს პერიოდში. ეს ჩემი აზრი. რა თქმა უნდა, რამაც ციგნი მნიშვნელოვანი პრობლემაში, იმიტომ რომ ეს ციგნი ჩვენ ფაქტობრივად გვაწვდის ინფორმაციას რუსეთის იმპერიალიზმის წარმოებაზე. და ჩემი აზრით ეს ციგნი უნდა იყოს არამედ თარგმნის ფაილზე, არამედ ეს ციგნი უნდა გახდეს რაღაცა ციგნთა სერიის პირველი გამხსენაზე. ეს უბრალოდ გამოსავდეს და ციკლა სერია უნდა კიდევ უფრო სიგურისად გაანალიზოს რუსეთის პოლიტიკური ასპექტი. და მე ამ დიდი შესავლის შემდეგ მე მაგეთი კითხვა ბატონ ზურაბთან, ციგნის ავტორთან, ბატონ ზურაბ, თქვენი აზრით რამდენად შეიძლება ზოგადად თქვენიც რომ არსებობს ორი ცნება, ერთი არის დასავლეთი აღმოსავლეთის გეოპოლიტიკური ცნება და არსებობს უკიდურესი ახალი ტრანსფორმაციები და ცნობილი ცნება ჩრდილოეთი და სამხრეთი. აი თქვენი რამდენად ხედავთ თქვენ შანსს ჩრდილოეთი გლობალური ჩრდილოეთის და სამხრეთის შექმნისა და რამდენად ხედავთ შანსს ამ ჩრდილოეთისა და სამხრეთის შექმნის შედეგად მოხდება რუსეთის ტრანსფორმაცია და მოხდება დაახლოება ყოფილ დასავლეთის ერთმანეთზე. მაგრამ Israel era una de consideración la Ceri cosas que de
ასე დღეში მოხდებოდა. და ვიღაცა თქვა კიდევ რუსეთი არის რა, სადაც შეიძლება ყველაფერი ერთ დღეში შეიცვალოს, მაგრამ მე 100 წელი არ მეღარ აი არ შეიძლება რაღაც მოხდეს ისეთი არაფერი არ გამორიცხული ესეთი სისტემა რომელიც კაცია შემოგილებული და ის პირველი შედარებით შეარაღოს რაღაც შეიძლება მოხდეს მაგრამ გასათვალისწინებელია რომ აი ის ციფრი რასაც დებენ აი სოციოლოგიური რაღაცის სცენარები მეგონი ახლოს არიან ბატონო 80% ხარს უჭერს აი ამ პოლიტიკას ასეთი პროცენტის ხარჯია აქვს პუტინის მის პოლიტიკასაც ეს ომი მათი ომია ეს არის საფუძველი პატუსტობა Jadi,